თავარი თემები, საინტერესო სტუმრები და რადიომს მენელთამოსაზრებები გადაცემაში „ტროული დიალოგი“ ეკას ეხნიაშვილთან ერთად. Გამარჯობა, პირდაპირ ეთერშია Georgian Times-ი, თქვენ უსმენთ და უყურებთ გადაცემას „ტროული დიალოგი“. ეკას ეხნიაშვილთან ერთად რუსეთ-უკრაინის მასშტაბურ დაბომბვას აგრძელებს. რა ვითარება კონფლიქტის ზონაში, რა ხდება უკრაინაში, მსოფლიო დღეს შეშფოთებას გამოთქვამს კიევში მიმდინარე აფეთქებების გამო. დღეს გადაცემის სტუმარი არის უკრაინაში მყოფი ჩვენი მოქალაქე ბატონ ზვიად ბაღდავაძე, ის ჩვენთან ხაზია. მოგესალმები ბატონ ზვიად. Მოგესალმებით, გამარჯობა. Baton Zviad, რა ვითარება ამ მომენტისათვის კონფლიქტის ზონაში? Ფაქტი არის, რომ რუსებმა აგრესიული შეტევა მიიტანეს კიევზე და შეიძლება ითქვას, რომ ძალიან ისეთი მასიური მშვიდობიანი მოსახლეობის და კიდევ ერთი ქართველი მებრძოლიც დაიღუპა და გამოვთქვათ ასე ვთქვათ წუხარებას ამის გამო. ედი შერკო არაცხელია წალენჯიხიდან, აი სარაკეტო იერიშ სემსხვერპლას სწორედ. Თქვენი დამოკიდებულებები რა ხდება, რა ინფორმაცია გაქვთ სადიმყოფებით? Ну, სადიმყოფებით გულისხმობ იმას, რომ როგორ მოახერხეთ, რომ თავი დაგეღწიათ მთელი იმ შეიძლება თქვას ჯოჯოხეთისადმი, რაც ახლა რეალებს. Გისმენთ. Გასაგებია, ეს დაბომბები არ განხორციელებულა სამხედრო ნაწილებზე, აი ის კონკრეტულად, რაც დღეს დილით, ორშაბათ დილით სამუშაო დღის დასაწყისში მათ განახორციელეს რუსეთის შეიარაღებულმა ძალებმა უკრაინის თითქმის მთელ ტერიტორიაზე. ეს პირდაპირ იყო მშვიდობიანი მოსახლეობის წინააღმდეგ მიმართული. ყველა მშვიდობიანი ქალაქია, სადაც ბომბები ჩამოვარდა, იყო ყველა მშვიდობიან ადგილზე. არანაირი სტრატეგიული დანიშნულების რამე არ ყოფილა იქ. დენის გათიშვას რაც შეეხება, კი ზოგან მოხდა ისე, რომ ანძები დაზიანდა და რაღაც ელექტროსადგურები. Მაგრამ აი შევჩენკოს უნივერსიტეტთან ყველა ნახეთ ხო, მთელმა მსოფლიომ იხილა, BBC-ს პირდაპირ ეთერში მიდიოდა ჩართვა, როცა შევჩენკოს უნივერსიტეტთან ბულვარ შევჩენკოზე კიევის ცენტრში ყველასთვის ნაცნობ ადგილზე, ალბათ ყველა ქვეყნის პრეზიდენტი და პრემიერ-მინისტრი ანამყოფიკა, სამწუხაროდ საქართველოს გარდა, და იმ ადგილზე გზაჯვარედინზე არანაირი სამხედრო დანიშნულების არაფერი არ არის და იბომბება ორშაბათ დილის 10:09 საათზე, რა ვიცი, ისეთ დროს, როცა არის პიკი ყველა დიდ ქალაქში, ასეთ დროს ბავშვები მიდიან სასწავლებელში, სტუდენტები მიდიან და ნორმალური ცხოვრება მიმდინარეობს. ამით იმის თქმა მინდა, რომ მათ არ შეუძლიათ წესიერად და ნორმალურად პასუხი გასცენ, ადეკვატური პასუხი სამხედრო ქმედებებს. Ანუ ჩვენი სამხედროების წინააღმდეგ ისინი ვერ მოდიან, ჩვენ წინააღმდეგ უკანიხევენ და ამიტომ გამწარების მიზნით, აი პირდაპირ ასე ვთქვათ, რომ გაგამწაროთ, დაგაშინოთ, შეგაშინოთ ხალხი, გაგიქციოთ და დაგიხოცოთ, აი ასე როგორც ბრბო იქცევა და იქცევა ვიღაც როგორც იქცევოდნენ თვითონ 500 წლის წინ, აი სწორედ ასე იქცევენ ახლა, თორემ ბავშვებს კლავდნენ და რა ვიცი, ჩვენ თუ რამე იმენ ჩუმად მოგვაწია, თორე ისტორია სამას მიგვასწავლა, ჩვენ რუსეთმა როგორ გაგვაბედნიერა ჩვენ საქართველოში და უფროსი ძმის ხელი როგორი ითამაშა და მოგვეფერა იმ ხელით, აი ასეთი ბარბაროსული აქტი ჩაიდინეს დღეს. ეს არის ტერორისტის სახელმწიფო, არა აღნიშნულობა, აი პუტინი იქნება თუ სტალინი იქნება, ჯუღაშვილი თუ რგვარს, არა აღნიშნულობა. Ისინი ყოველთვის, ვიდრე იარსებს კრემლის იმპერია, ისინი იქნება სისხლიანი რეჟიმი. უბედურება ის არის, რომ დასავლეთმა კიდევ ვერ გაიგო ზოგიერთმა, კიდევ მოლაპარაკებებს იძახიან, კიდევ იმას იძახიან, რომ არიქავა აცადოთ და არ შევაშინოთ. რაღა უნდა ქნას ამის მეტი პუტინმა, აღარ ვიცი. ეს სხვათა შორის ტექნიკურად რო გითხრათ, იყო ფთოსანი და ბალისტიკური რაკეტები, რომლებსაც შეუძლიათ ატომური იარაღის გადატანაც. ანუ ის რაც გვესროლეს ახლა, შეუძლიათ რომ იმავე იარაღით ბირთული ქობინები გადაიდამონ. ანუ მე შემიძლია ამბობს, რომ მივაყენო ბირთული დარტყმები და უკრაინას ერთხელ სხვადასხვა მოსკოვი იყო მაშინაც ამ სახელმწიფოს დედაქალაქი, სადაც ჩვენ ცხოვრობდით ყველა, ჩერნობილში აუფეთქეს ატომური ელექტროსადგური, თუ თვითონ აფეთქდა. ყველა შემთხვევაში მოსკოვის ბრალი იყო ეს, იმიტომ რომ დამალეს ეს უბედურება და ნახევარი ევროპა დაზიანდა და მოიწამლა ამის გამო და საქართველომდეც მოაღწია, თქმა უნდა, ამ უბედურებებმა. აი ასეთ ქვეყანასთან გვაქვს საქმე,
და ამ დროს ვერ ხედავთ ადეკვატურ ნაბიჯებს კონტინენტური ევროპისგან, თორე ჩვენ ბრიტანეთისგან, ამერიკის და კანადისგან ძალიან დიდ დახმარებებს ღებულობთ სხვათაშორის და ასევე სლოვენია, პოლონეთი და ასეთი ქვეყნები გვეხმარებიან სერიოზულად. ენდიზის პროგრამა დაიწყო და ჩვენ არაფერს არ ვცვლით, ეს არ ყოფილა სამხედრო სტრატეგიული ნიშნობის დარწმები, რომ რაღაცი თითქოს ჩვენ ჯარს ათი გადაადგილება გაუჭირდება, ჩვენი ჯარის ნახევარი სულ არის ნამყოფი ბულვარ შევჩენკოზე, ის სხვა ტურისტული მნიშვნელობის ცენტრია. ჩვენი ჯარი აგრძელებს ცვლას და აღჭურვას, ვიღებთ შეტევით იარაღებს და უკვე განახორციელეთ სხვათაშორის უკრაინის შეიარაღებულმა ძალებმა რუსეთის ტერიტორიაზე საპირწონე დარტყმები და ოღონ რა თქმა უნდა სამხედრო ბაზებზე და პოლიგონებზე ჩვენ მათსავით არა ვართ, მათნაირი ხალხი უკრაინაკელა მსოფლიოში არ არის, არავინ რო ჩვენ დაგიბრუნდებით ამას. უბრალოდ მინდა კითხოთ საქართველოს პოზიციონირება ამასთან დაკავშირებით. ლელომ მოუწოდა ხელისუფლებას, რომ კაფიოთ შეაფასოს რუსეთის შეიარაღებული ძალების მიერ ჩადენილი აქტები, როგორც ომის დანაშაული და დანაშაული კაცობრიობის წინააღმდეგ. ჯერჯერობით ამას საქართველოს ხელისუფლების მხრიდან არ მოყოლია, ასე ვთქვათ, სათანადო შეფასებები. ეხლა რა თქმა უნდა, არც ველოდებით, ახლა თუ ადეკვატურად ვიფიქრებთ, ეხლა ჩვენ ზრდასრული ადამიანები ვართ და რაღაც ვიცით, რომ დაახლოებით ვიცით, ვინ რა ნაბიჯებს გადადგამს, არა, რა საქმამდე გადაუდგამს, იმ ნაბიჯებს გადადგამს. ცხოვრება შეიძლება დაიწყო ახალი ფურცლიდან, მაგრამ ხელწერას ვერ შეცვლი, რა და როგორ უნდა ვთქვა, ახლა რაც გეკითხარით, ზეგან მოვაყოლე ისე საუბარში, არ ყოფილან კიევში პრემიერ-მინისტრი და პრეზიდენტი და გასაგებია, რომ ისინი თითქოს რაღაც ბაბაიას დაძახების პოზაში არიან და შანსი არ არის, რომ აღიარონ ახლა რაღაც უკრაინის მიმართ გენოციდი და ასევე სამხედრო დანაშაული. ყველაზე ბოლოს აღიარებს ჩვენი ხელისუფლება, დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ აღიარება მაინც მოუწევს. ეს მთელმა მსოფლიომ ნახა, თქვენც ნახეთ და ყველამ ნახა BBC-ს პირდაპირ ეთერში, როგორ იბომბება კიევის მშვიდობიანი მოსახლეობა, მშვიდობიანი ქალაქის მშვიდობიანი ცენტრი. და ამის თქმა ჩვენ რატომღაც გვერდზე ვიხედებით, სადღაც ვიხედებით, რა ვიცი, სადაც არ უნდა გაიხედო, ყარაბაღისკენ თუ თურქეთისკენ თუ ჩრდილოკავკასიისკენ, აფხაზეთისკენ თუ რა ვიცი, საითაც არ უნდა გაიხედო, საქართველო ყველგან ეს რუსეთის მსახურალი ხელია და მისი უბედურებით ვართ ასე აქამდე, რო ვართ ჩვენ. ჩვენ თავისუფლებამ კი არ მოგვიტანა ეს უბედურება, როგორც ვართ დემოკრატიამ, ზოგიერთს რო გონია და მოსჩვებიან, რო ამას აბრალებენ დასავლეთს, იქა რო რუსეთს რო გამოვეყავით, მას მერე ვართ ცუდათო, მას მერე გვებრძვის და უტორავს რუსეთის სხვათაშორის თავისი განსაკუთრებით, თავისი იმ დაკონსერვებული აგენტებით, რომლებიც არავის არ ჭირდება, ეხა დემურ გიორხელიძეებით და ვიღაცებით, რომლებიც თითქოს დავარცხნილად და ხარს უხებით გამოდიან და საუბრობენ, რომ აი რუსეთი ძმურად ცდილობს იქ გაათავისუფლოს უკრაინის რუსული ქალაქები. პირიქით, რუსულ ქალაქებს ბომბავს ყველაზე მეტად და ეს აუცილებლად უნდა აღიაროს საქართველოს სახელმწიფომ ისეთ დონეზე, რომ ვიცოდეთ, დავაფიქსიროთ ჩვენ, რომ რუსეთი მტერია, როგორც საქართველოს, ისე უკრაინის და კაცობრიობის მტერია რუსეთი დღესდღეობით, არა მხოლოდ. რას იტყვით თქვენ იმის შესახებ, რომ საქართველოში პარალელურად ძლიერდება ფრთა, რომელიც ანტიდასავლური განცხადებებით ყოველ შემთხვევაში ქალბატონ კელი დეგნანის მისამართით აკეთებენ, როგორ ისმის ეს განცხადებები მან, თუ არის რაღაც შეფასებები? კი ბატონო, აცალია კიდევ კარგი. კიდევ კარგი, რომ უკრაინას არცალია ხა საქართველოში ვიღაც გამოყოფილებს თუ ამბოხებულებს თუ ვიღაცებს რომ მოусმინოს იქა და მადლობა ღმერთს, რომ ერთი მხრივ ზოგიჭირი მარგებელიაო, თორე ძალიან სამარცხინოთი შეხს ქართველები ხო უყურებს ყველაფერს და ხო გესმის, ახო თუ იმ დღესვე ვერ გებულობთ, მეორე მესამე დღეს რაღაცას გებულობთ, რომ რა ხდება მან და რა პოზიციაში არიან ესენი. ოცნებაზე უფრო ძლიერი მეოცნებები, ასე თქვის მათ, რომ აქ რაღაც ჩარჩოებში ვარ და გამოვა და ყველაფერს ვიტყვითა, თურმე ეს ყველაფერი ყოფილა ის, რომ ამერიკას უნდა დავესხათ ჩვენ თავს პოლიტიკურად და პოლიტიკური განცხადებით. ვისი დაკვეთაა ეს და ვისი შეკვეთაა და ვის საქმეს ემსახურება, ალბათ ამასაც ყველა ხვდება. არ ვიცი რა განცხადება უნდა გავაკეთო ამათთან დაკავშირებით. აუცილებელია მივიღოთ ლუსტრაციის კანონი, აუცილებელია ყველა მტერთან და უცხო სახელმწიფო სპეცსამსახურებთან მოთანამშრომლე ადამიანი დაისაჯოს. მე თუ მკითხავთ ეს როგორც პროკურორის და მოსამართლის ხელწყვეტილება, ასე მე მაგალითად დახვრეტას
გამოვაცხადებდი და შემდეგ იმჯერო საქმე და დახვეტა შეუცავ ჩამოხჭობით გინდათ სამუდამო პატიმრობის. ასეთი ადამიანები პოლიტიკაში კი არა, საერთ საზოგადოებაში არ უნდა იყვნენ, რომლებიც დღეს საქართველოში 9 აპრილს რო აღსოვდა აფხაზეთიდან 500-1000 დევნილი რო ყავდა გუშინწინდელი ცხინვალის უბედურებები რო ახსოვს ამ ფაქტს რა ჩაიდინა რუსეთმა საქართველოს წინააღმდეგ ეს ყველაფერი რო ახსოვს და მაინც რუსეთზე რომ მუშაობენ აი ამ ხალხის ფიზიკურ განადგურებას ვითხოვ მე მაგალითად თუ დამიჯერებთ მე და თუ არ დამიჯერებთ და ხედავთ რომ რა მდგომარეობაში ჩააყენეს ქვეყანა ამდენი ხანია მათ შორის გამსახურდიას წინააღმდეგ პირველი პრეზიდენტის წინააღმდეგ სამხედრო პუჩი და გადატრიალება აი ეს ყველაფერი იმათი დაგეგმილი იყო რუსების და კარგად ჩამოაბრძანეს კიტოვანი 30 წელია გაქცეული იყო საქართველოსთან და ახლა მიიღეს და რაღაც გულებს ეკითხებიან იქა და რა ვიცი ექსპერტად თუ რაღაცა თქვავს მიყვანენ აი ამ ხელისუფლებისგან მე არაფერს იკეთეს არ ველოდები მადლობა ღმერთს რომ ჯერ კიდევ შეერჩათ იმის ტვინი რომ თქვა უკრაინას რუსეთის მხარეს არ ჩაებან უკრაინის ძამდაგ ომში აი ამის საშიშროებას კი არსებობს ასეთ არაადეკვატურ ხელისუფლებასთან და იმ საზოგადოებასთან რომლებიც რაღაც ტროლებად და ბოტებად ყავთ იქა და 30 ლარს უხდიან და სიგარეტის ფურსაძებენ და არაყის ფურს და მერე ვიღაცები რაღაცებს ახახავებენ და რაღაცებს იძახიან აი ეს უბედურება გუჭირს ახლა წარმოიდგინეთ თქვენ და ერის ჯანსაღი ნაწილი რომელიც უნდა გამრავლდეს რომელიც უნდა შექმნას რომელმაც უნდა შექმნას სამოქალაქო დოლარი და უნდა იყოს საშუალო ფენა გარბიან თურქეთი, მათ შორის რუსეთში, ევროპაში, ამერიკაში, მექსიკა და რა ვიცი, საქართველოდან ჯანსაღი ძალები გარბიან და რჩებიან ესენი. ეს სამარცხვინო ხალხი, სამარცხვინო ადამიანები, კოლაბორაციონისტები, რომლებიც სადარიან დღესვე გაუწონენ მართლა რუს სიამოვნებით იქა და მობძანდიო ტანკით ასწავლონ გზები. აი ასეთი ხალხი თუ არ მოვიშორეთ, ჩვენ მომავალი თაობა დაგვეღუპება. ჩვენ დღეს თუ არ დავასუფთავეთ ცოტა ნაგავი ჩვენ სირგული ჩვენს მომავალთაობას უფრო დიდი ნაგავსაყრელი დახდება მთელ ქვეყანაში. და ვიდრე რეკლამაზე გავიდოდეთ, მინდა კითხოთ თქვენ რა პოზიციონირება უნდა დაიკავოს საქართველოს კიდევ ერთხელ რომ ცალკე შევეხოთ ამ თემას, დეოლიგარქიზაციის შესახებ კანონი უკრაინიდან წამოიღეს, ასე ვთქვათ, საქართველოს ხელისუფლებაში ამბობენ რომ რა ვიცი, ყველაფერი უკრაინული მოწონთო და ეს კანონი ოპოზიციას არ მოწონს. ხელისუფლება ამბობს რომ ის ყველაზე უნდა იყოს მორგებული, ვინც არ უნდა იყოსო და ოპოზიცია ამბობს რომ პირველ რიქში ბიძინა ივანიშვილზე, ანუ როგორ ჩანს, მან როგორ ფუნქციონირებს საერთოდ ეს კანონი, ბატონ ზვიად? კი ბატონო, აქ ეს კანონი ასე ფუნქციონირებს, რომ რამდენიმე ტელევიზია დაუხურეს, 6 ტელევიზია, როგორც მახსოვს, ომამდე ამ ყველაფერს მედვეჩუკი მკავერობდა და იქიდან რუსეთიდან კიდე მხარს უჭერდა იანუკოვიჩი, ანუ ის ამბავი, რომ ვიღაცებს ფულის საზღვარგარეთიდან ამ შემთხვევაში რუსეთიდან შემოქონდა და აქ აგრეგიტაცია პროპაგანდას ეწეოდნენ უკრაინის ძირგამომთხრელს, უკრაინის თავისუფლებისთვის ძირგამომთხრელს, ასეთი სატელევიზიო არხები დახურეს, შემდეგ დააპატიმრეს ესენი და სხვათა შორის ისეთი ოლიგარქების დააპატიმრეს, რომლებიც არც ისე პრორუსულები იყვნენ. ანუ მუშაობს რაღაცნაირად ეს კანონი და ხალხსაც ასე თუ ისე მოეწონა, იმიტომ რომ 20 მილიარდერი ყავს უკრაინას და ხალხი ძალიან გაჭირვებულ მდგომარეობაშია. საქართველოს ჩვენ 1 მილიარდერი ყავს და ვის უნდა მოარგონ სხვას, არ ვიცი, ძალიან იშვერენ ხელს ვიღაცებისკენ, მაგრამ არ ვიცი, ოლიგარქი იმას ნიშნავს, რომ სადღაც ზის და ფარულად მართავს სიტუაციას დიდი ფულის პატრონი კაცი. სხვა შემთხვევაში ოლიგარქი მარტო პულის შოვნა არ ქვია იმას, შეიძლება აქონდეს ვიღაცას პული, მაგრამ ნამდვილად მეცენატი იყოს, მაგრამ ადამიანი, რომელმაც შექმნა მთლიანად 10 წელიწადია ეს გუნდი, რომელიც არის საქართველოს ხელისუფლებაში, დღეს თავისი პირადი სტომატოლოგი დანიშნა ჯანდაცვის მინისტრად პანდემიის დროს, თავისი დაცვის უფროსი დანიშნა შინაგან საქმეთა მინისტრად, ეს ყველაფერი მიან მომიგონია ეს ევროპული პრესა წერს ამაზე და ჩვენ ვხედავთ ყველანი, ხო? აი ეს არის ზუსტად ოლიგარქია, თავისი ხელის ბიჭი თუ რაზგინად ის დაარქვით, ასე თვითონ ასე მოიხსენია, პრემიერ-მინისტრად აგვინიშნა ორჯერ, როცა უნდა გააგდეს, როცა უნდა მიიღებს და
ეს არის ოლიგარქია თორე ვიღაცას ახლა ნეტა ფყავდეს მართლა 20 მილიარდი და კარგ საქმეებს აკეთებდნენ საქართველოში და ბიზნესი ქონდა და ინვესტიციები შემოქონდა და შენებლობა მიდიოდეს და ხალხის დასაქმება მაგრამ უბედურება ის არის რომ ფულს ვიღაცა იყენებს იმისთვის რომ თავისი ხელის ბიჭები დაასვას ქვეყნის ხელისუფლებაში და რაც კანონი უნდა თვითონ მიიღოს ისე რომ დანარჩენისთვის კანონი მეგობრებისთვის ყველაფერი. მას მეგობრებიც არ აქვს. იბანის მეგობრებიც არ აქვს. ის მარტოა ეშინია თავისი ლანდისა, თავისი დასვის ბიჭები ყავს დაყენებული ყველა სამსახურში. აი ეს არის ოლიგარქია და სანამ ეს უბედურება იქნება საქართველოს არეშველება. მარტო ეს უბედურება არ ჭირს, ჩვენ სხვა უბედურებებიც ჭირს, მაგრამ დღესდღეობით ყველაზე დიდი რაც არის, ეს არის რომ ხელისუფლება მიტაცებული აქვს ერთ ძალიან დიდარ ადამიანს და ჩვენც ასე დიდი პატივისცემის მიუხედავად ჩემი მადამი არჩევნებზე ვიღაცები რაღაც 300 ლარიან და თუ გინდა 3000 ლარიან ხელფასებად იყიდებიან და შემდეგ კიდე 4 წელიწადი გრძელდება და გრძელდება უკვე მესამე ვადით გაურკვეველი ადამიანები ხელისუფლებაში გაურკვეველი იმასთვის რომ მათ არანაირი თვითონ პირადი ნდობა არ აქვს ხელისუფლების ხალხში როგორც იყო გახარია ვიღაც ბახტაძე და ვიღაც კვირიკაშვილები და ასეთი ხალხი ვისაც უნდა დასვამს ვისაც უნდა გამოსვლის ღარიბაშვილი ახლა ხვალ ოპოზიციაში რომ გადავიდეს ერთხმას ვერ მიიღებს საერთოდ და ვერ ყობახიძე მიტუმეტეს და ახლა ხელისუფლებას ახლა ქვეყანას მართავენ აი ასეთი ადამიანები ვერაზოს ვერ გამართავენ ქვეყანას რა და დროა ეს დაინახოს ქართველმა ხალხმა. რა ვიცი, ჩვენ აქ ჩვენი ბრძოლა გვაქვს, ეს საქართველოს ბრძოლა, ნამდვილად არ ძალიან მიყვარს უკრაინა, მაგრამ მე აქ აფხაზეთისთვის ვიბრძვი, მე აქ ვიბრძვი საქართველოს გაერთიანებისთვის. მტერს აქ დავამარცხე, მე თუ პორტ-არტურში მნიშვნელობა არ აქვს, თავარი არის რომ დამარცხდეს ის და საქართველოს გაერთიანდეს. ამისთვის ვიბრძვით ჩვენ აქ მყოფი ქართველები და თუ კიდევ მიმართავ მაქაურ ხელისუფლებას და საზოგადოებას თუ არ დაგვეხმარებით ხელს მაინც ნუ შეგვიშლით ბატონო დამარცხდება ის და დამპალი რუსეთის იმპერია და საქართველოს ყველა კარგად ვიქნებით ერთად ძალიან საინტერესო არის დასავლეთის პოზიციები ბატონო ზვიად ამ საკითხთან მიმართებაში, იმიტომ რომ დასავლეთმა, ანუ ამ შემთხვევაში ვგულისხმობ ევროპას, საბოლოო ჯამში რაღაც ნაწილმა უარი თქვა მისგაზე, რაღაც ნაწილმა არა, აი თქვენ თვითონაც იყავით ხო, გულდაწყვეტილი და ფრუსტრირებული, რომ ჯერ კიდევ მოლაპარაკებების თემაზე არის საუბარიო. ისე ხომ არ განვითარდება მოვლენები, რომ რაღაცნაირად ამ პირდაპირჩენილი რუსეთის წინა მერე უკვე რაღაც პასუხისგებლობების თვალსაზრისით, თორე მიარაღს კი დასავლეთის რიგი ქვეყნები კი აძლევენ უკრაინას, რომ დარჩება მარტო და მერე ყველა ეთყვის, რომ აი რაღაცაზე მოილაპარაკეთ, რაღაცა დათმეთ. აი როგორი არის დამოკიდებულებები უბრალო მოქალაქეებში ამ მიმართულებით? დიდი მადლობა, ძალიან კარგი კითხვა, ეკა, ძალიან კარგი კითხვა ნამდვილად. აი უბრალო მოქალაქეებს ვეკითხები, რომ პოლიტიკოსები არიან, მაინც ეს ზელენსკები და არესტოვიჩები და ესენი და იქნებ რო რამე და მოილაპარაკონ თქვენ რას ფიქრობთ და ხალხი გადარეულია, რას ამბობთ ჩვენ ამდენი სისხლით დავღვარეთ? იმის გამო, იმის გამო რომ მაინც გაბაცაგებული ომი გაგვიფორმონ, არა, ან უკრაინა ან სიკვდილი. აი ეს არის ფორმულა, რომელსაც ემსახურება 40 მილიონი ადამიანი, მარტო უკრაინელი და ამის გარდა რამდენი ქართველია და რამდენი ძალიან ბევრი ფაქტორის მოქალაქეა კიდე არავინ იცის, ნუ იცია რა თქმა უნდა ზესეულში. მაგრამ დასავლეთმა საერთოდ რომ მიგვატოვოს ჩვენ უკვე უკრაინა ისეთ დონეზეა, უკრაინა მაინც გაიმარჯვებს. ამ ომში მთავარი არის ნაკლები მსხვერპლი იყოს. ამას ვითხოვთ უკვე ჩვენ. უკვე არ ვითხოვთ გადარჩენას, რომ არიქა ზელენსკი გახსოვთ, როგორ იძახდა, რომ ტელეფონზე მიპასუხეთ, თორე ხვალ შეიძლება ვერ დამინახოთ. ჩაკეტეთ ცა, იქ უბედურება, ყველაფერი გვიშველეთ. არა, ახლა ასეთ მდგომარეობაში არა ვარ ჩვენ. ჩვენ ახლა ვართ გამარჯვების მდგომარეობაში, ჩვენი ჯარი წინ მიიწევს ფრონტზე, ჩვენი ჯარი მიიწევს წინ, მაგრამ მათ ფრონტზე რო არ შეუძლიათ წინააღმდეგობის გაწევა, ამიტომ გვიბომბავენ მშვიდობიან მოსახლეობას. მაგრამ მშვიდობიანი მოსახლეობა ამით არ გაწდება, უკრაინას ახსოვს ის 62 წლამდე ებრძოდა საბჭოთა კავშირი უკრაინის ნაციონალისტებს, ასე ეძახდნენ მაშინ ნაციონალისტები, ფაშისტები, ესა ის. მანამდე ფაშისტურმა გერმანიამ გადაუვარა, მერე წითელმა რუსეთმა გადმოუვარა. ეს ხალხი ყოველთვის ბრძოლაშია. გალადამორი ახსოვთ ადამიანებს. თქვენ რო იცოდეთ როგორ დარჩენილი ამაში, რომ პური არ გამომელიო სახლში. პურს არ ჭამენ, ანუ ძალიან ცოტა ჭამენ საქართველოსთან შედარებით, მაგრამ
მაინც უნდა იცოდნენ, რომ რაღაცა უნდა ქონდეთ მომარაგებული, იმიტომ რომ ყოველთვის ომისთვის არიან მზად, იმიტომ რომ ასეთი საშინელი მეზობელი ყავს და ასეთი მტკივნეული ისტორია და გამოცდილება აქვს ამ ადამიანებს. არანაირად არ დანებდება უკრაინა არც იმაზე, არც მოლაპარაკებებზე, რაც წაღებული გაქვს ყირიმი დამიტოვეს თუ რაღაცა, არაფერი. ომი დასრულდება, როცა უკრაინა იტყვის და უკრაინა არ იტყვის ომის დასრულებას, სანამ უკანასკნელი რუსი ჯარისკაცი, თუ ქვია იმას ჯარისკაცი, რაღაც ბომჟი არ დატოვებს უკრაინის ტერიტორიას 91 საზღვრებში, რომელიც ვიცით ჩვენ ყველა ნორმალურმა მოქალაქემ მსოფლიოში, გარდა რუსეთისა, იმიტომ რომ ისინი თვითონ წევენ საზღვრებს აკრიტიკით, ახლა 4 რეგიონი მიიერთა კიდე, ვინ გეკითხება ამ სხვისი ტერიტორიების მიერთებას, არ ვიცი სად წაიკითხა და იქ ლავროვი და ვიღაცები ისინი დიპლომატიაზე მოაქვს თავი, მე არ ვიცი ასეთი რაღაცა. არც ერთი უკრაინელი არ შეეგუება ოკუპაციას, მათ შორის ყველა, აი მე რაც გითხარით ზეგან, რომ ძალიან აღელვებული რო ვიყავით, არა ვარ აღელვებული, ომში ვარ და ბუნებრივი მდგომარეობა ჩემი მოღალატეებს კლავა ყოველდღე, ყოველდღე კვდება ვიღაცა, ვინც ადრე დეპუტატი იყო რადაში, ადრე ვიღაც მერი იყო, გადავიდა იმისკენ რაღაცა კოლაბორაციონისტა, თითოეულს კლავენ უკრაინელები აუცილებლად. მკვლელობა ის არ არის, ღირსია ადამიანი მოსემ მოკლა ვიღაცა მოღალატეებით დახოცა და ყველა ასე უნდა მოვიქცე. ჩვენ სხვანაირად სახელმწიფო არ გვექნება, ყველა მოღალატეს მიეზღება და მათ შორის თუ ისე ვიძახი ბრჭყალებში, თუ ზელენსკი და მისი მთავრობა რაიმე კოლაბორაციონისტს მოიფიქრებს, მაიდანი ისე ვიქარი და ორიმდენი, ათიმდენი კაცი გამოვა, გააგდებენ ამ მთავრობას, ახალს მოიყვანენ, ოღონდ უკრაინის დამოუკიდებლობა, თავისუფლება და ღირსება იყოს შენარჩუნებული. ამას ვერც ატომური ბომბით დაუპირისპირდება რუსეთი და ვერაფრით. უბრალოდ იმას ვთქვით დასავლეთს, რომ დროულად პოლიტიკური პასუხი გაეცით უკვე იარაღზე გასაგებია ყველაფერი. მოდის იარაღი ტემპებით ჩვეულებრივად, როგორც იყო გაწერილი. ჩვენ თვითონ გავცემთ პასუხს, არც მაგათი ნატოს ჯარის დახმარება გვინდა, უკრაინა საკმარისად ყავს ჯარი, უბრალოდ პოლიტიკური პასუხი გაეცით, რომ ნაკლები მშვიდობიანი მოსახლეობა დაზარალდეს და აუცილებლად, კიდე რასაც ვამბობ ყოველთვის, ეს არ არის რაღაც მხატვრული სიტყვები და კატონის გადამღერება, კრემლი უნდა დაინგრეს, კრემლის იმპერია უნდა დაინგრეს, რომ მშვიდობა იყოს ევროპაში. მათ შორის პარიშიც არიან ესენი ნამყოფი, პარიშიც იყო რუსული ჩექმა და ბერლინშიც იყო. და რატომ უნდათ ახლა რომ ეს ამხელა ზღუდე უკრაინის სახით დაინგრიონ? თვითონ არ ვიცი ბევრს იქ, თორე ხალხს არა, მოსახლეობას, რა თქმა უნდა, ყველა ჩვენსკენ არის, ყველა ნორმალური ადამიანი. ველოდებით, ვიბრძვით, მუშაობთ, ყვირი ვართ, გვიშველეთ, დაგვეხმარეთ, ჩვენ შეგვიძლია ბრძოლა, ოღონდ მოგვეს დიარაღი და გაარფხილეთ ეს კაცი, რომ ამდენი სისრულები არ გააკეთოს და კიდე ბევრი შეკეთება შეუძლია დასავლეთს და აუცილებლად ძალიან მალე გავიმარჯვებთ და ერთიან საქართველოში დაუბრო, შეიძლება შვებულებითაც ჩამოვიდეთ, მაგრამ ერთიან საქართველოს ჩამოვალ აუცილებლად ეკა. ძალიან ძალიან დიდი მადლობა. ბოლოსკენ რას ისურვებდით თქვენ ზოგადად? მოკლედ, იმედია რომ ეს კიევის მასობრივი დაბომბვის ტერორისტული აქტები აღიკვეთება. პუტინი აქეთ ამბობს, რომ რეაქციებია ჩვენი ესო უკრაინის ტერორისტულ ქმედებებზე, ალბათ ის იგულისხმა ხიდის აფეთქება. ხო, ეს ყოველთვის ასე ამბობს, ფათაშორის აი 2008-ში ამბობდა, რომ იქ სააკაშვილი და ნაცისტები, ფაშისტები არიან, ქართველები იქ ფოცავენ ოსებს და ჩვენი ოსა რუსეთის მოქალაქეებს, ფათაშორის რუსეთის მოქალაქეებს, რომელსაც თვითონ მისცა პასპორტები. ყველა ქვეყანაში ასე ამბობდა, იმიტომ რომ რაღაც მიზეზი უნდა ჰქონდეს რა, რა მას, იმიტომ რომ ასეც არ არის, რომ რატო დავიწყე ეს ომი 2014 წელს, როცა ყირიმის ოკუპაცია მოახდინა და როცა დონბასში და ლუგანსკში ჯარი შემოიყვანა, მაშინ ზელენსკი კავენში კი იყო, კავენში კი იყო ის კაცი, სცენაზე გამოდიოდა და რაღაცა მსახიობობდა, ჩვეულებრივად ძალიან კარგი არტისტი იყო ფოტოშოპის. რაშუაშია ის, რომ ზელენსკის გამო და მისი გუნდის გამო მოვდივარ მე აქ უკრაინის წინააღმდეგ საომრად. ზელენსკი საერთოდ არ არსებობდა პოლიტიკაში, როცა შემოვიდა და დაიწყო უკრაინის ოკუპაცია. აი ეს კიდე თუ ვინმე ჯერა ახლა უკრაინის რუსეთის თითქოს ანტიფაშისტური რაღაცა მოძრაობების ამ ქვეყანაზე, არ ვიცი სხვა როგორ უნდა დავამტკიცო, მე არ ვიცი.
მე იმას ვისურვებდი, რომ თქვენ უნდა გავერთიანდეთ და გავერთიანდეთ საქართველოს გარშემო. ყველა წავ, ყველა ლიდერი არა აქ იმას მნიშვნელობა რა გვარია და ვინ არის საქართველოს გარშემო და საქართველოს ერთიანობის გარშემო გავერთიანდეთ. ჩვენ ისტორიული მტერი როგორიც არის ფაშისტური რუსეთი, სხვათა შორის მარტო პუტინი არ არის ტერორისტი, ტერორისტი არის რუსეთი, იმიტომ რომ სტალინი მაგალითად ჯუღაშვილი იყო, მაგრამ ის ტერორისტი იყო და გოლოდომორები მოაწყო და საქართველოს ოკუპაცია და 1000 უბედურება დაათია მსოფლიოს. Ну, მე მეორე დიდ უბედურებას დაეჯახა და ეს იყო ამან თვითონ შეომსუბუქა მას თავისი დანაშაულის განცდა მსოფლიო ისტორიის წინაშე. აი ეს უნდა დაინგრეს, კრემლი უნდა განადგურდეს საბოლოოდ და ქართველებმა ვისოდეთ ეს, რომ მოახლოვებული არის მაგათი ბოლო ჟამი და ნუ ჩავყვებით საფლავში ჩვენს ისტორიულ მტერს. მადლობა. ჩვენი ხსნა არის დასავლეთში, ჩვენი ხსნა არის თავისუფლება. მადლობა ზვიად ბაღდავაძე უკრაინიდან საინტერესო ანალიზი და უახლესი ცნობებით. მადლობა ზვიადი, გავიდეთ. დიდი მადლობა თქვენ, გამარჯვებას და წარმატებას ისურვებთ. ასევე, გავიდეთ რეკლამაზე, რეკლამის შემდეგ დაბრუნდებით. მთავარი თემები, საინტერესო სტუმრები და რადიო მსმენელთა მოსაზრებები გადაცემაში დროული დიალოგი ეკას ეხნიაშვილთან ერთად. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში, შეგახსენებთ, თქვენ უსმენთ და უყურებთ გადაცემას დროული დიალოგი ეკას ეხნიაშვილთან ერთად და ბატონი ომარ ნიშნიანიძე ყავს ხაზე. მოგესალმებით ბატონო ომარ. Salami, salami, მოგესალმებით. Baton Omar, როგორ შეაფასებთ ბოლო დროინდელ ოპოზიციის დამოკიდებულებებს ხელისუფლების მისამართით, კერძოდ მათ განმარტებებს, რომ ხელისუფლება მკაფიოდ არ გმობს რუსეთის ოკუპანტურ პოლიტიკას და არ ემიჯნება მას პირიქით ქართული ოცნებიდან გასული დეპუტატების დიდი ნაწილი სწორედ რუსულ ნარატივს ატარებს და ანტიდასავლურ პოლიტიკას აშღერებსო, ამბობენ ოპოზიციაში. თქვენი მოსაზრებები, თქვენ ძირძველი ქართული ოცნების წევრი ხართ, ერთ-ერთი დამფუძნებელი, როგორ თქვენი მოსაზრებები. კი ბატონო. მე არ მიგვრის ახლა ბუნებრივიცაა პრინციპში, როდესაც ისინი ასეთ შეფასებებს იძლევიან. რამოდენიმე სტატიას წავიკითხე დღევანდელ გაზეთებსაც გადავავლე თვალი, მათ შორის კვირის პალეტაში ვნახე მოწინავე სტატია და ბუნებრივია, ვინც ნაციონალ მოძრაობასთან დაახლოებული თუნდაც ექსპერტებიც კი ისინი იგივე შეფასებას იძლევიან, მაგრამ მე კატასტროფას ამაში ვერ ვხედავ. არ ამგონია, რომ ჩვენ გაცხადებული კურსი პროდასავლური რაიმემ შეცვალოს. გამორიცხული არის, არც ფიქრობ ამაზე, არც მეფიქრებ ამაზე. უბრალოდ ეს არის პოლიტიკა. ეს არის პოლიტიკა და რახან მე ვარ პოლიტიკოსი, ყოველ შემთხვევაში პოლიტიკის ისტორიას კითხულობ. პოლიტიკურ მეცნიერებათა აკადემიაში აკადემიკოსი ვარ და სტატიები დამიწერია, გამიკეთე, რაღაც გამოცდილება მაქვს. ეს მიმაჩნია ჩვეულებრივ ამბად. არ ემიჯნებია, როგორ ახლა პრემიერი აცხადებს, რომ პროდასალურ კურს ჩვენთან ვერაფერი შეცვლის. უმრავლესობა მას აცხადებს. რამოდენიმე დეპუტატი, რომელიც ახლა არის 9 დეპუტატია, ხომ მგონი? ეს არის გარკვეული ლავირება პოლიტიკაში და ეს მოსულა, რადგანაც სიტყვის თმის უფლება ყველას აქვს, მათ შორის აი ამათაც. და რადგანაც ისინი უმრავლესობის ქოლგაში მაინც რჩებიან, მაგრამ აცხადებენ იმას, რასაც თავდასხმას უწოდებენ პროდასავლური კურსისას, მე ეს არ მეჯერება მართალი გითხრათ, ვერც დავიჯერებ და არც არის ეს, მე ვერ ვხედავ ამაში. უბრალოდ არის კითხვის დასმა და ეს კითხვის დასმა შეეხება იმას, რომ გინდათ თუ არა საქართველოსში ავარდეს ცეცხლის ალი და ჩაებათ ომში. რა თქმა უნდა, არ გვინდა ჩვენ ხომ? არ უნდა უნდა ჩვენ პარტნიორებსაც, მათ შორის მთავარ პარტნიორს და მათ შორის თუნდაც კრიტიკული გამოსვლა თავის დროზე. მე მახსოვს, პარლამენტშიც ვიყავი და ჩვენს გაგვიჟღერებია კრიტიკული დამოკიდებულება თუნდაც რომელიმე პროდასავლური პარტიისადმი ან პირიქით დასავლელი რომელიმე ლიდერისადმი. რა არის ამაში უცხო? ასე რომ ოპოზიცია სათქმელი აღარ დარჩა და იძულებულია კვლავ მიაწვეს იმ ნარატივს, რომელიც თავიდანვე ხონდა, რომ თითქოს ეს ხელისუფლება არის პრორუსული, თითქოს ჩვენ ვიძირებით, ვიღუპებით, კურსი შეცვლილ გაქანშრივიცვლით. არსად ჰორიზონტზე ასეთი რამე არ ჩანს. მაგრამ ნუ ახლა ოპოზიციაა და რა უნდა თქვა? სხვა რა უნდა მოიფიქრონ?
თემა არა აქვს, თემა და ერთადერთი ეს არის, აი აწვევიან ამას. მე ასე ვფიქრობ. ასე ვაფასებ აი ამ პოზიციას. ბატონო ომარ, თუმცა ოპოზიციის გარდა თვითონ დიპკორპუსიც და ამერიკის შეერთებული შტატების ელჩიც ხას უსვავე, რომ არავის არ სურს აქ ომის კონფრონტაცია და დაწყება და ეს ნარატივიო არის მომავალში. აა რა არის იცით? კი, სიტყვით ასე ამობენ. კრიტიკულიც იყო, აი რომ იყო ჩამოსული ახლა თავდაცვის მინისტრის მოადგილე ფაქტიურად თანაშემწე აი კრიტიკულიც იყო, მაგრამ აბა რა ვქნათ, მე მაინც იმაზრზე ვარ, რომ ბუნებრივია მათ არ მოწონთ, ეს ვის მოწონს ახალ კრიტიკა მისლი, აი მითხარით, ვის მოწონს, რა თქმა უნდა, არა, არც კელინეგნანს მოეწონება კრიტიკული დამოკიდებულება. ისინი კი აცხადებენ, რომ ჩვენ არ გვსურს ომში ჩართვა. ისინი მართლაც ამას, ახლა ბუნებრივია, რომ პირდაპირ არც გეტყვიან, შეიძლება მართლაც არ სურთ. კი ბატონო, მაგრამ ეს უნდა იყოს მკაფიოდ გამოთქმული და ეს უნდა იყოს იმდაგვარად, რომ ჩვენ განცდა არ გქონდეს. რომ ხვალდაზე აი თუ მართლაც გთხოვენ. ამას აკეთებდა ვინ? ამას აკეთებდა ამარტო შიგა ოპოზიცია ჩვენი, ამას აკეთებდა თუნდაც აი უკრაინაში მყოფი ქართველები, რომლებიც პირდაპირ ფაქტიურად მოგვიწოდებდნენ, რომ ჩვენ უნდა ჩამოვლიყავით ომში. და ახლა კატასტროფა იქნება, ოდნავი ამდაგვარი რამ. მე მაგალითად არც კი ვფიქრობ, არც მეფიქრება. აი სიზმარშიაც არ შემიძლია წარმოვიდგინო რა დაემართება ჩვენ ქვეყანას, ჩვენ ახლა მართლაც მითუმეტეს გამწარებულ, მართლაც კუთხეში მიყენებულ, აი პუტინს, რომ აი ეს აზრები მოუვიდეს თავში. ჩვენ გავდივართ ბეწვის ხიდზე და ამ ბეწვის ხიდზე მადლობელი ვარ ხელისუფლებისა, რომ ჩვენ ჯერჯერობით მივდივართ ზომიერი ნაბიჯებით ძალიან დიდი სიფრთხილით. არავითარ ეგ პრორუსული არ არის არაფერი, უბრალოდ ეს არის სიფრთხილე, გადარჩენა ჩვენი ხალხისა. არა მარტო ხალხისა, არამედ რაც მოგვიპოვებია აი ამ საუკუნეების განმავლობაში. ვართ, ვარსებობთ ქვეყნად და ვიბრძვით, რომ მართლაც რეალურად შევდგეთ, როგორც სახელმწიფო. ყველაფერი ჩაიყრება წყალში. ამიტომ ეს სიფრთხილე არის და არა, ეს რა ქვია, რაიმე ისეთი კატეგორიული რაიმე. არაფერი ისეთი. და ბოლოსკენ მინდა კითხოთ სააკაშვილის გათავისუფლებასთან დაკავშირებით რა სიტყვით თქვენ? ყველამ, ვინც უნდა იყოს პრეზიდენტი, პრემიერ-მინისტრი, დიდი, პატარა, მარჯვენა, მარცხენა და ასე შემდეგ, ჩვენ უნდა ვიცოდეთ. დამანაშავე უნდა იყოს ციხეში. მაგრამ ძალიან ცუდად თუ არის ბატონო ომარ? როგორ? თუ მძიმედ არის და ცუდად არის? ვერ საავადმყოფო არსებობს, აი შე რა ციხეში საავადმყოფოშია ფაქტიურად. არა, ციხეში რა საავადმყოფოშია, რაც უნდათ რას ქვია, ექიმები აკლია, თვით საერთაშორისო ექსპერტები ასკვნიან, რომ არაფერი მაგას სასიკვდილო არ ჭირს. არა, გარეთ უნდა ცხადია, ბუნებრივია. ეს ყველას უნდა, ციხეში არავის არ უნდა, ახლა თუ მართლა იხარახარ გაზრდილ, დაბადებული და ქურდული მენტალობა არ გაწუხებს. მაგრამ რა ვქნათ აქ, რატო? დააშავა, მოიხადოს საშელი, განთავისუფლდეს, კი ბატონო, მე შეგვიძლია პოლიტიკურ მოძრაობაში და ჩაებას. ეხლა ჩვენ თუ გინდა მომავალში სახელმწიფო გქონდეს, ყველამ უნდა იცოდეს, რომ წაქცდება ხელი რაიმაზე, თუნდაც ადამიანის უფლებების დარღვევის კუთხით, იმით, ამით და ასე შემდეგ. კეთილინები შენ დაიშები, უნდა იცოდე, რომ შენ დაიშები. აი ასე შევქმნით ჩვენ სახელმწიფოს. თავის დროზე გერმანელები ხელსაჭრიდნენ სულ პატარა რაიმეს ქურდების გამო. დღეს გერმანელი მოიპარავს რაიმეს. ეხლა ჩვენ თუ გვინდა შემდგარი სახელმწიფო ვიყოთ, მაშინ უნდა ვისწავლოთ, რომ კანონი კანონებდეს და უნდა აღსრულდეს ის, რაც ეგების. რა არის ეს? დამნაშავეს მიეზღოს დამნაშავისა. კარგი, მადლობა თქვენი პოზიციის დაფიქსირებისთვის. ომარ ნიშნიანიძე, ქართული ოცნების ერთ-ერთი დამფუძნებელი, მერვე მოწვევის პარლამენტის წევრი, გვერთვებოდა პირდაპირ ეთერში. მადლობა ბატონო. მადლობა თქვენ. თქვენ უსმენდით და უყურებდით გადაცემას დროული დიალოგი ეკას ეხნიაშვილთან ერთად მომავალ შეხვედრამდე. მთავარი თემები, საინტერესო სტუმრები და რადიო მსმენელთა მოსაზრებები გადაცემაში დროული დიალოგი ეკას ეხნიაშვილთან ერთად.